მოქმედებს თუ არა სტრესი კუნთების ტკივილზე? დიახ, სტრესი კუნთების ტკივილის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული, თუმცა ხშირად უგულებელყოფილი მიზეზია. ეს პროცესი რამდენიმე ეტაპად იყოფა. პირველი, როდესაც ორგანიზმი სტრესშია, ტვინი ააქტიურებს სიმპათიკურ ნერვულ სისტემას. ეს იწვევს კუნთების უნებლიე დაჭიმვას. ევოლუციურად ეს იყო თავდაცვის მექანიზმი. თანამედროვე სამყაროში სტრესი ხანგრძლივია. კუნთები კი გადატვირთულ მდგომარეობაში რჩებიან საათების ან დღეების განმავლობაში, რაც იწვევს ქრონიკულ ტკივილს. მუდმივად შეკუმშული კუნთი აწვება მასში გამავალ წვრილ სისძარღვებს. კუნთში ირღვევა ჟანგბადის მიწოდება, ეს იწვევს წვისა და დაღლილობის შეგრძნებას. სტრესი აქვეითებს ენდორფინების დონეს, რაც უზრუნველყოფს ტკივილის გაყუჩებას და მაღლაწევს ტკივილის ზღურბლს. შედეგად, მცირე დისკომფორტიც კი ადამიანს ძლიერ ტკივილად ეჩვენება. სად ვგრძნობთ სტრესულ ტკივილს ყველაზე ხშირად? კისერი და მხრები. აქ ჩნდება სიმძიმის შეგრძნება. თითქოს ლოდები გაქვთ მხრებზე. სტრესის დროს ბევრი ადამიანი ქვეცნობიერად აჭერს კბილებს ერთმანეთს, რაც იწვევს ყბებისა და თავის ტკივილს.